კი ბატონო. წამოგზავნით, ზემოთ წამოგზავნით. კი ბატონო. რა, მე რა გამაჩერებს ახლა? შვილს ამისთან რამე უკვე. თან თვითონ. ძალიან საუბარი სანდრო კრეკლიანის საქმე პროკურატურაში უნდა ჩვენ უნდობლობას ვუცხადებთ შინაგან საქმეთა სამინისტროს. არ გვგონია, რომ საქმე გამოძიებული იქნება დაუყოვნებლივ, მიკერძოების გარეშე და ობიექტურად და ამიტომ მოვითხოვთ, რომ საქართველოს გენერალურმა პროკურატურამ ჩვენი კანონმდებლობის მიხედვით გამოითხოვოს საქმე შინაგან საქმეთა სამინისტროდან და დაუყოვნებლივ შეუდგეს საქმის გამოძიებას თავად. დაიკითხნონ დონაძე, სანაძე, ახალაია დათა, ოლეგ მელნიკოვი, თიკო სალაყაია, მერაბიშვილის მეუღლე. არა უშავს. და კიდე ერთი ქალბატონი ის და უბრალოდ ეხლა აღელვებული ვარ, გვარი არ მახსოვს, ის ქალბატონი. ეს სუფრა მოკლედ უნდა დაიკითხოს სასწრაფოდ. და კიდევ ერთი, თუ ეს დავუშვათ თანამდებობები უშლით ხელს, გადადგნენ თანამდებობებიდან.